საღამომშვიდობისა თქვენ უყურებთ აქტუალურ თემას, მე მაკა ცინცაძე ვარ, ჩვენი გადაცემის მოსმენა შეგიძლიათ რადიო პირველი არხის მეშვეობით FM 104.2-ზე. პარლამენტში მიწის გასხვისების წესებზე მსჯელობენ, რას შეცვლის მიწის რეფორმა და რას გულისხმობს ქართველი და უცხოელი ინვესტორებისთვის დაწესებული შეზღუდვები. აღნიშნული კანონპროექტი, როგორც ჩვენ უკვე ერთხელ ვახსენით, გულისხმობს ფიზიკურ პირ უცხოეთის მოქალაქეებზე სასოფლო-სამეურნეო მიწის პრივატიზების აკრძალვას. რა გამონაკლისებს დაუშვებს ორგანული კანონი, რა პირობებით შეძლებენ მიწის ყიდვას უცხო ქვეყნის მოქალაქეები, რა შეიცვლება ფერმერებისთვის და მათთვის, ვინც მიწას უკვე ფლობს. სამომავლოდ, ესე ვთქვათ, რეტროაქტიულად, ანუ უკანაქმედებით ვალდებულებები დაეკისროს უცხო ქვეყნის მოქალაქეებს, რომლებიც ფლობენ მიწას. გზა სახელმწიფოს მიერ სიმბოლურ ფასად გასხვისებული ქონებიდან მიწის გაყიდვის სრულ აკრძალვამდე. შეამცირა თუ არა სოფლის მეურნეობაში ჩადებული უცხოური ინვესტიციების ოდენობა მიწის გასხვისებაზე დაწესებულმა მორატორიუმმა. პასუხები რამდენიმე წამში. დამოუკიდებლობის მოპოვების შემდგომ ყველა ხელისუფლებამ რამდენჯერმე სცადა მიწის რეფორმის გატარება, თუმცა საკითხი ამ დრომდე პრობლემურია. ნაციონალური მოძრაობის დროს მიწის პრივატიზება ნებისმიერ მსურველზე ყოველგვარი რეგულაციებისა და შეზღუდვის გარეშე ხდებოდა. იყო შემთხვევები, როდესაც ინვესტორები სახელმწიფოსგან მიწის ნაკვეთ სიმბოლურ ფასად იძენდნენ. ქართული ოცნების ხელისუფლებაში მოსვლიდან კი მიდგომა რადიკალურად შეიცვალა და გარკვეული პერიოდი მიწის უცხოელებზე გაყიდვა საერთოდ აიკრძალა. მოგვიანებით მიწის შესახებ ჩანაწერი გაჩნდა კონსტიტუციაშიც. ახალი კონსტიტუციით მიწა განსაკუთრებული აქტივია და მის გასხვისების წესს ორგანული კანონი დაარეგულირებს, რომლის მიხედვითაც უცხოელ ინვესტორებს საქართველოში მიწის ფლობისთვის გარკვეული პირობების დაკმაყოფილება მოუწევთ. რა გამონაკლისებს დაუშვებს ორგანული კანონი უცხო ქვეყნის მოქალაქეებისთვის, რა შედეგი შეიძლება მოხდეს რეგულაციების დაწესებას, როგორია ამ მიმართულებით საერთაშორისო პრაქტიკა და მიწის ეფექტიანი გამოყენების უზრუნველსაყოფად, რა ნაბიჯები უნდა გადადგას ხელისუფლებამ. დღეს სწორედ ამ თემაზე ვისაუბრებთ და სტუდიაში სტუმრად იმყოფებიან პარლამენტის აგრარულ საკითხთა კომიტეტის თავმჯდომარე ოთარ დანელია, ნაციონალური მოძრაობის წევრი გიორგი ბოტკოველი, ფერმერთა ასოციაციის თავმჯდომარე ნინო ზამბახიძე და ბანკების ასოციაციის ვიცე პრეზიდენტი გიორგი ცუცქირიძე. მოგესალმებით, ძალიან დიდი მადლობა რომ დაგვითმეთ დრო. ბატონო ოთარ, რას გულისხმობს პირველ რიგში რომ აგვიხსნათ და უფრო ცხადი გავხადოთ მიწის შესახებ კანონპროექტი, რას შეცვლის ახალი წესი უცხოელი და ასევე ქართველი მიწათმფლობელებისთვის და მიწის ყიდვის მსურველებისთვის. გისმენთ. მოგესალმებით, პირველ რიგში დიდი მადლობა მოწვევისთვის, მე ვესალმები ტელემაყურებელს. მე კიდევ ერთხელ განმარტავ იმ ძირითად პრინციპებს, რაზეც აღნიშნული კანონის პროექტი ეყრდნობა. პირველი ეს არის აკრძალვა უცხო ქვეყნის მოქალაქე ფიზიკურ პირებისთვის სასოფლო-სამეურნეო მიწის საკუთრების ნაწილში. თუმცა აქვე აღსანიშნავია და რატომაც იშვიათად ხვდებით, რომ როდესაც თემაზეა საუბარი არ ახსენებენ ხოლმე იჯარას. იჯარა ძალიან კარგი საშუალებაა და წვდომაა, ესე ვთქვათ, სასოფლო-სამეურნეო მიწაზე და პირიქით ჩვენ უნდა წავახალისოთ ეს მიმართულება, შესაბამისად არავის არ იგზავნება, ესე ვთქვათ, იჯარის უფლება, რაც მნიშვნელოვანი ფაქტორია. აქვე აღნიშნავ, რომ ევროპაში ძალიან ბევრ ქვეყანაში, განვითარებულ ქვეყნებში ეს არის ხშირ შემთხვევაში ერთადერთი შესაძლო ხელმისაწვდომობა სასოფლო-სამეურნეო მიწაზე. მეორე ეს გახლავთ იურიდიული პირის შემთხვევაში საქართველოს მოქალაქე უნდა ფლობდეს წილთა უმეტესობას, ამ შემთხვევაში 50%-ზე მეტს და ამ შემთხვევაში შეუძლია იურიდიულ სუბიექტს შეიძინოს სასოფლო-სამეურნეო დანიშნულების მიწა. ასევე ჩვენ განვიხილავთ და მე ესე ვთქვათ სიუჟეტშიც ვნახე, რომ საუბარია სანქციებზე და დიახ ჩვენ მუშაობთ სანქციებთან მიმართებაში იმ უცხო ქვეყნის მოქალაქე ფიზიკურ პირებთან დაკავშირებით, რომლებიც ფლობენ სასოფლო-სამეურნეო დანიშნულების მიწას, მაგრამ ხშირ შემთხვევაში ნანახიც კი არა აქვთ და ეს სამწუხარო რეალობაა, დარწმუნებული ვარ ჩვენ ძალიან კარგად ვიცნობთ ამ პრობლემას და ასევე საუბარია სტრატეგიული დანიშნულების პროექტებზე, როგორიც არის ტრანსნაციონალური პროექტები, მილსადენები მაგალითად, როგორიც არის პორტის მშენებლობები, მოგესწრებათ მიმდინარეობს ასევე საკმაოდ მნიშვნელოვანი სტრატეგიული მშენებლობა ამ მიმართულებით, ჰესები და ასე შემდეგ. ამ მიმართულებით დისკრეციას ვუტოვებთ მთავრობას, თუმცა აუცილებელია ადგილობრივი თვითმმართველობის, ვინაიდან ჩვენ ამავდროულად ხელს უწყობთ ადგილობრივი თვითმმართველობის მაქსიმალურად დამოუკიდებელი ხარისხის პროცესის ხელშეწყობას, ვფიქრობ, რომ მათი როლი უნდა იყოს ამ შემთხვევაში ძალიან მნიშვნელოვანი და რა არსებული პრაქტიკით, როდესაც მხოლოდ თანხმობას
განაცხადებენ ხოლმე ამა თუ იმ პროექტის განხორციელებაზე, ძალიან მნიშვნელოვანია მათ მიერ არგუმენტაცია და დასაბუთება პროექტებისა თუ რატო არის ეს კონკრეტული პროექტი მნიშვნელოვანი მათი რეგიონისთვის, ზოგადად ქვეყნის სტრატეგიისთვის. ეს არის ძირითადი მონახაზი, რაც ყოველ შემთხვევაში ყველაზე მნიშვნელოვანია მათ შორის საზოგადოებისთვის. მე აბსოლუტურად ვიზიარებ, რომ ნამდვილად ყველა თაობა, ყველა მთავრობა ყოველთვის ცდილობდა, მაგრამ იმდენად რთული პროცესია და იმდენად შრომატევადი და ბუნებრივია მე თვითონ ვარ ამ პროცესში ჩართული და ვხედავ, რამდენად კომპლექსური საკითხია. ბატონო ოთარ, თქვენ განაცხადეთ, რომ მიწის დაუმუშავებლობის შემთხვევაში უცხო ქვეყნის მოქალაქეებს დაუწესდებათ გარკვეული სანქციები და შესაძლოა ვთქვათ ასეთ შემთხვევაში ჯარიმის ხომ გარდა საუბარი არის მიწის გასხვისების ვალდებულების ჩამორთმევაზეც კი. მსგავსი მიდგომა ხომ არ ფიქრობთ, რომ იგივე უცხოური ინვესტიციების რაოდენობას მეტნაკლებად შეამცირებს? რა თქმა უნდა, ამაზე არის რეაქციები, ბუნებრივია. ჩვენ განვიხილავთ ეს სამუშაო ვერსია, მე ამას არ გამოვრიცხავ, ბუნებრივია, თუმცა საკომიტეტო მოსმენების ფარგლებში ჩვენ საბოლოო სახე უნდა მივცეთ აღნიშნული კანონის ინიციატივას, მაგრამ ფაქტი სახეზია. ჩვენ გვაქვს პრობლემა. 45-დან 50,000 ჰექტრამდე გახლავთ უკვე უცხო ქვეყნის მოქალაქე ფიზიკური პირების საკუთრება. საიდანაც მაქსიმუმი ჩვენ ხელთ არსებული ოპერატიული ინფორმაციით 12,000 ჰექტარი გახლავთ დამუშავებული. ეს საგანგაშო ციფრია. არ შეიძლება გულხდაკრეფილი უყუროთ ჩვენ ამ მოცემულობას. მით უმეტეს მე გახდით მინისტრი და ვიცი პრობლემები რაც არის დარგში. მე ვარ შესაბამისი დარგის დარგობრივი ესე ვთქვათ კომიტეტის თავმჯდომარე და მე ვალდებული ვარ რომ ვინაიდან არის ეს შესაძლებლობა, ეს შესაძლებლობა ყველამ გამოვიყენოთ იმისთვის, რომ ერთხელ და სამუდამოდ ჩამოყალიბდეს და ორგანიზდეს და საბოლოო ესე ვთქვათ მოწესრიგებული სახე მიიღოს, ასევე პირდაპირ უცხოურ ინვესტიციებთან დაკავშირებით. არ შეიძლება არ აღინიშნოს, რომ ბუნებრივია, მე ვფიქრობ, რომ არავინ არა ესე ვთქვათ დაობს იმასთან დაკავშირებით, რომ მნიშვნელოვანია პირდაპირ უცხოური ინვესტიციების მოზიდვა, მნიშვნელოვანია ენერგეტიკაში, ინფრასტრუქტურაში, დეველოპმენტში, მშენებლობაში, გზებში და ასე შემდეგ, მაგრამ სოფლის მეურნეობის ნაწილში იმდენი საპირწონე პროგრამა არსებობს ქვეყანაში და შემდეგ ალბათ ჩვენ გადაცემაში გვექნება საშუალება რომ ჩავშალო, ვინაიდან ოპონენტებსაც მინდა მივცე და ნინოს ხედავ ოპონენტად და ცოტა არ იყოს ესე ვთქვათ უჩვეულო განწყობა მაქვს, მაგრამ მინდა რომ ამ შემთხვევაში ცალსახად ჩამოვაყალიბო რომ 3 მილიონი, 3 მილიონი ნახევარი დოლარის ინვესტიცია, მიუხედავად იმისა, რომ ჩვენთვის თითოეული დოლარი თუ ევრო თუ ლარი არის ძალიან მნიშვნელოვანი, არ გახლავთ ის კრიტიკული მასა, რამაც შესაძლებელია, ესე ვთქვათ, დააფრთხოს ინვესტორები, იმიტომ რომ ეს ინვესტორები რეალურად სასოფლო-სამეურნეო მიმართულებაში რეალურად არ არსებობენ. ესენი არიან ძალიან მცირე მასა და ადგილობრივი ინვესტიციები გაცილებით მეტია. მე ამას არ ვამბობ არც ნიშნის მოგებით, ეს სამწუხარო ფაქტია, მინდა პირდაპირ გითხრათ, მაგრამ ეს არის რეალობა, ეს არის მოცემულობა, რასთანაც გვაქვს საქმე. გასაგებია, ქალბატონო ნინო, პირველ რიგში მორატორიუმმა რა პრობლემები შეგიქმნათ ფერმერთა ასოციაციაში და რაზე მოხდა შეთანხმება, მე ვიცი რომ გარკვეული შენიშვნები გქონდათ, ასევე გქონდათ აუდიენცია დღის განმავლობაში, რა შეთანხმება შედგა და რა დარჩა შეუთანხმებელი, რა საკითხები დარჩა ღია? პირველ რიგში მოგესალმებით, მივესალმებით თქვენს მაყურებელს და მადლობა მოწვევისთვის. არ ვფიქრობ, რომ ოპონირების რეჟიმში გადავალთ, ვფიქრობ, რომ ყველა მართლა ქვეყნის საქმეს ვაკეთებთ. ჩვენი ვალდებულება არის, რომ ის გამოწვევები, რაც ფერმერულ მეურნეობებს აქვს, სწორედ ხელისუფლებასთან და აღმასრულებელ ორგანოსთან მივიტანოთ. მორატორიუმმა სერიოზული გამოწვევის წინაშე დაგვაყენა, ეს არ იყო მხოლოდ უცხოური ინვესტიციების შეფერხება, ეს გახლავთ ასევე არსებული ფერმერების გაფართოვების, ესე ვთქვათ, პრობლემების გამოწვევა, იმიტომ რომ ბანკებისთვის აბსოლუტურად აღარ გავხდით მიმზიდველი და წლების განმავლობაში ძალიან ცოტა ადამიანი თუ ახერხებდა ბანკიდან სესხის აღებას, იქიდან გამომდინარე, რომ კონსტიტუციაში როცა ჩაიწერა, რომ უცხოელზე ვერ მოხდებოდა მიწის გასხვისება, ამან გამოიწვია ის, რომ ბანკებისთვის აბსოლუტურად მიუღებელი გახდა ფერმერული მეურნეობის განვითარება. რაც შეეხება კანონ პროექტს, უნდა აღვნიშნო, რომ ბევრად დახვეწილია და ბევრად უკეთესი ვერსია არის დღეს მოცემული, ვიდრე აქამდე იყო, თუმცა რამოდენიმე საკითხთან მიმართებაში ჩვენც გქონდა კითხვები და ზუსტება მოვითხოვეთ. აქვე შემიძლია ჩამოვთვალოთ. ეს საკითხები იყო პირველი, როდესაც საუბარი არის სააგენტოზე, რომელიც იქმნება, ჩვენ თვლით, რომ არის სწორი, რომ კიდე დამატებითი უწყების შექმნა შესაძლებელია ეს ფუნქცია, რომელიმე სამინისტრო მიკისროს, ჩვენთვის ცოტა მიუღებელია და ვთვლით, რომ არ არის სწორი, როდესაც განსაზღვრა იყო ესეთი, რომ თუ 1 ჰექტრის მეტს ფლობს ადამიანი და მოუნდება მიწის დანაწევრება, უნდა აიღოს ნებართვა სააგენტოდან. მე თვითონ ვარ გამსხვილების, ესე ვთქვათ,
იდეის მატარებელი და თუ რომ მიწები უნდა გამსხვილდეს, მაგრამ მგონია რომ ამ შემთხვევაში საკუთრებაშია არასწორად ანუ ჩარევა ხდება უხეშად, იმიტომ რომ ის შეიძლება იყოს ბიზნეს გარიგება, შეიძლება იყოს მემკვიდრეობითი თემა და უცებ სააგენტომ შეიძლება გადაწყვიტოს, რომ არ ჩათვალოს საჭიროდ, რომ ჩვენ შევძლოთ მიწის დანაწევრება. აქედან გამომდინარე, ეს იყო ჩვენი ერთი, ესე ვთქვათ, გულის ტკივილი, მეორე თემა, რაც გვაწუხებს და აქვე მინდა დავაზუსტო, რომ უცხოეთი ქვეყნის მოქალაქეზე არ უნდა გავრცელდეს მხოლოდ სანქციები, ეს საქართველოს მოქალაქეზეც უნდა გავრცელდეს, იმიტომ რომ თუ იმიტომ ხდება, რომ მიწა დაუმუშავებელია და იგივე ეს ჩვენი პრობლემა რაც არის რომ სასოფლო-სამეურნეო ჰექტარული მოსავლალი ძალიან პატარა დაბალი არის, მაშინ რა დააშავა თქვათ ქართველმა, ხო? თუ ესე იგი მე მგონია რომ ორივე მხარესთვის ერთნაირად უნდა იყოს კანონი, იგივენაირად უნდა მოთხოვოთ საქართველოს მოქალაქეებს მიწის დამუშავება და არ შეიძლება რომ ეს იმიტომ გავაკეთოთ რომ მხოლოდ ქვეყნის უცხო ქვეყნის მოქალაქეა, მეთანხმები ბატონო თასო დასამუშავებელია სავარგულები უცხოელების მიერ, მაგრამ ქართველებიც არ ვაკლებთ და ეს სერიოზული გამოწვევაა. მესამე თემა იყო რაზეც ჩვენ ვისაუბრეთ კერძო იპოთეკის თემა, იმიტომ რომ დღეს ჩვენ და სამწუხაროდ ბანკებისთვის მაინც არ არის სოფლის მეურნეობა მიმზიდველი, არც დიდად მიკროსაფინანსო ინსტიტუტები იჩენენ, ესე ვთქვათ, გულისხმიერებას ფერმერების მიმართ და მე ვფიქრობ, რომ არ უნდა იყოს შეზღუდული, როდესაც საქართველოს მოქალაქე, რომელიც აღარ არის საქართველოს მოქალაქე და უცხო ქვეყნის მოქალაქეა, ჩვენ მქონდა ესეთი შემთხვევები, როდესაც ფერმერებმა მათგან ისესხეს თანხა და რა თქმა უნდა, იმიტომ რომ მათაც დაზღვეული ქონდათ თავიანთი ინვესტირება იპოთეკაში მიწა ქონდათ ჩადებული და ბევრი კარგი მაგალითი არსებობს, რომ ხელი გაუმართეს. ამ შემთხვევაში ეს იგრძალება, მე ვიცი რომ კანონით შედის, რომ რამოდენიმე შესაძლებელი თუ იქნება შემდეგ ეს უკვე ექცევა ეროვნული ბანკის რეგულაციაში, თუმცა ვფიქრობ, რომ ინდივიდუალურად ეს რესურსი არ უნდა შეიძლება არ წავახალისოთ, მაგრამ არც უნდა აუგზავნოთ, იმიტომ რომ ეს რესურსი მაინც უნდა დაუტოვოთ ფერმერულ მეურნეობებს. გასაგებია იგივე სააგენტოს შექმნასთან და თუნდაც საქართველოს მოქალაქეებზე დაწესება თუ არა რეგულაციები, ამაზე ოდნავ მოგვიანებით, მანამდე ბატონო გიორგის პოზიცია მინდა მოვისმინო, შენიშვნები, რაც მთავარი არის, რა ნაწილში გაიზიარა ხელისუფლებამ თქვენი მოსაზრებები და შენიშვნები და როგორ უნდა გახადოს იგივე ეს მოცემულობა ბანკებისთვის კიდევ უფრო მიმზიდველად, რა ფორმით შეიძლება ჩაერთოს აი ამ პროცესში ხელისუფლება, ის რასაც ქალბატონი ნინო საუბრობდა, რომ ბოლო წლებში ბანკებმა სესხის გაცემის თვალსაზრისით ამ მიმართულებით ინტერესი დაკარგა. პირველ რიგში უნდა აღვნიშნო, რომ თქვენ მოგეხსენებათ, რომ ჩვენ ბანკები როგორც იურიდიული პირები ფაქტობრივად არიან უცხოური კაპიტალით შექმნილი ინსტიტუციები. საკმაოდ მაღალია უცხოური კაპიტალი ქართულ ბანკებში. ერთ-ერთი მაღალია სხვათა შორის, როგორც რეგიონში, ისე აღმოსავლეთ ევროპის თვალსაზრისით. ეს კარგიც არის, იმიტომ რომ ინვესტიცია შედის ბანკში, მას ტექნოლოგიებიც შეაქვს, მომსახურების გაუმჯობესებას ხდება და რაც ყველა მნიშვნელოვანია, ნახოთ ჩვენ როგორ გაზრდილია საბანკო კაპიტალი ბოლო წლებში. ეს არის დაახლოებით 3-ჯერ გაზრდილი და შესაბამისად, როცა ეს ინვესტიცია შედის საბანკო სექტორში, ეს შემდეგ აისახება აქტივებში, ხო, საკრედიტო პორტფელის დასში და დაკრედიტების დასში ზოგადად. და რაც შეეხება პრობლემას, ბანკებს ჰქონდათ გარკვეული პრობლემა, იმასთან დაკავშირებით, რომ უცხოელებზე როცა აიგზალა, ან მორატორიუმი როცა გამოცხადდა და ბანკები რახან იყვნენ იურიდიული პირი, უცხოური კაპიტალის შექმნილი, გარკვეული ვაკუუმის სახით შეიქმნა. ჩვენი მოსაზრებები გაუგზავნეთ პარლამენტის კომიტეტს, ბატონი ოთარს პირადად, ჰქონდა ხანგრძლივი კონსულტაცია და მე უნდა მადლობა გადავუხადო პირველ რიგში. პრაქტიკულად ყველა ჩვენი შენიშვნა, რაც დაკავშირებული იყო და რომელსაც შეიძლება შეეზღუდა ბანკების მიერ აგროსექტორის დაფინანსება ყველა აბსოლუტურად უნდა თქვა, რომ პრაქტიკულად ყველა ჩვენი შენიშვნა თუ წინადადება თუ შეთავაზება იყო გათვალისწინებული. ახლა რაზე აქვს საუბარი? ახლა ჩვენ ვთქვათ საუბრობთ, რომ აი ბანკებიო ისაც არაფინანსებენო, აქ ინტერესი არ აქვს ბანკებსო. რა თქმა უნდა, სოფლის მეურნეობა ჩვენ ვთქვათ, რომ საკმაოდ მაღალი რისკიანი დარგია, არა საქართველოში, სხვაგანაც, მაგრამ ბევრ ქვეყანაში მოსახდება აგროსექტორის დაფინანსება, სპეციალური სახელმწიფო პროგრამებით ხორციელდება, სადაც სახელმწიფო ახდენს გარკვეულწილად ამ რისკების პრევენციას და მიტიგაციას, ანუ შემცირებას. ძალიან ბევრი პროგრამაა დღეს დაწყებული აგროსექტორის ხარდასაჭერად, ეს არის როგორც აწარმოე საქართველოს კომპონენტებში, თქვა დანერგემომავალი, ასევე არის სოფლის მეურნეობის სამინისტროს მიერ ხორციელდება ძალიან ბევრი პროგრამა, ევროკავშირის ეგიდით ხორციელდება ძალიან მნიშვნელოვანი პროგრამები და კიდევ მინდა ხაზი გაუსვათ რამეს, რომ
ახალი სტარტაპების პროგრამა, რომელიც უკვე დაანონსდა თავრობის მიერ, ზუსტად ითვალისწინებს არა მარტო თბილისში საწარმოების ახალი იდეების დაფინანსებას, არამედ პირველში რეგიონებში, აი ახალგაზრდა მეწარმეა დაწყებული კიდევ ერთი საგრანტო საპილოტო პროექტი. ყველგან აქ არის ბანკების უშუალო მონაწილეობა. ბანკები მონაწილეობენ ამ თანადამფინანსებლებად და ბუნებრივი ეხლა საბანკო სექტორს არის ხოლმე ეგეთი მოსაზრება, რომ აი ბანკებს თუ ეს კანონი დარჩებოდა ძველი ვარიაციით, რაღაც პრობლემები ბანკებს რეალურად არ შეექმნებოდა ეს პრობლემა, თქვა რომ ეს ცვლილება რომელიც ეხლა შედის პირველ რიგში აგროსექტორს აძლიერებს. იმიტომ რომ ბანკების პორტფელში აგროსექტორი მაინც არ იყო ძალიან წარმოდგენილი, 4%-ზე მეტი ყოველ შემთხვევაში არ ყოფილა, მაგრამ თავი რა არის, რომ ბოლოს აღარ დააფინანსებდნენ ბანკები აგროსექტორს, შეიზღუდებოდა საბანკო პორტფელში აგროსეცხების ისედაც შემცირებული მოცულობა და თავი რა იყო აგროსექტორისთვის და ბანკებისთვის. ნუ ბანკებს რა თქმა უნდა თუ მათ ექნებათ შესაძლებლობა ისინი დააფინანსებენ აგროსექტორს ორი ფაქტორის გამო. პირველი, საბანკო სექტორისთვის თქვენ არ იფიქროთ, რომ მომგებიანი მარტო მოგებაზია ის ორიენტირებული და თქვათ უმჯობესია რომ დააფინანსოთ ვაჭრობა, არის ხოლმე თვალსაზრისი ან თქვათ მომსახურების სფერო, არ არის ესე. პირველი რაც ბანკისთვის არის მთავარი, ეს არის თვითონ საკრედიტო პორტფელის დივერსიფიკაცია, ანუ რისკების შეწონება. და რაც უფრო დივერსიფიცირებული და დაშლილი იქნება ბანკის საკრედიტო პორტფელი, ეს რისკები მით უფრო იქნება შემცირებული. აქედან გამომდინარე ვამბობ, რომ საბანკო სექტორი დაინტერესებული იყო ბუნებრივია ამ ცვლილებებით და ეს ცვლილებები მომავალში ჩვენ გიორგი 200 მილიონი გასგაცემა აგროსექტორის განვითარებაზე 200 მილიონის სესხის გაცემა შეფერხდა მთელი აი ამ პერიოდის განმავლობაში, რა დროსაც იყო გამოცხადებული მორატორიუმი. ეს ამ ფაქტორმა არ შექმნა გარკვეულწილად პრობლემა ბანკებისთვის. ისიც არის, გარკვეული პრობლემა ბუნებრივია შექმნა, მაგრამ უბრალოდ რა გაგებით შექმნა. ბანკების პორტფელში ვერ გაიზარდა, ანუ აღარ ხდებოდა გაზრდა აგროსექტორის წილის. აი ეს პრობლემა შექმნა. გასაგები რო იყოს აღხსნები, რომ ბანკს რა პრობლემა აქვს, როცა ის აფინანსებს აგროსექტორს, უზრუნველყოფის ფორმით ამ შემთხვევაში გამოდის პირადად მიწა. დიახ. მაგრამ ანუ მიწა უნდა ჩაიდოს ბანკმა, როგორც უზრუნველყოფის ფორმით. მაგრამ თუ ეს მიწა როგორც საბრუნავი აქტივი, ანუ როგორც ეკონომიკური კატეგორია იქნება შეზღუდული, ანუ ბანკმა რო ჩაიდოს, მერე ხო უნდა მოხდეს მისი დაუშვათ დასაკუთრება. აი ეს ზღუდავდა უკვე იმას. და დღეს ახლა ეს პრობლემა მიწის ჩადებისაც დასაკუთრებისაც, ხო, არა, ის არ გავიგოთ, რომ ბანკი ისაკუთრებს და სახში მაგ რაღაც ქონება. ბანკი რაღაც დროის მანძილზე მნიშვნელობა აქვს, უძრავი ქონება იქნება თუ მოძრავი ქონება იქნება, შეიძლება ის იყოს თუნდაც იპოთეკით დატვირთული ქონება, ამ ახდენს მის რეალიზაციას, ანუ მის გაყიდვას. რა თქმა უნდა. რა თქმა უნდა, ეს პრობლემა იდგა, მაგრამ მოხსნილია მთლიანად. უკვე მოხსნილია, გასაგებია, პოლიტიკური შეფასება მოვისმინოთ პროცესის. კანონი როგორც დაარეგულირებს, იმ წესით მოქმედებს ბანკი. გასაგებია, ბატონო გიორგი, თქვენი ხელისუფლებაში ნაციონალური მოძრაობის ყოფნის პერიოდში რადიკალურად განსხვავებული პოლიტიკა ჰქონდა სახელმწიფოს, თუმცა როგორც აჩვენა ისტორია, მიწის შეზღუდვების გარეშე გაყიდვა არ მისცა სოფლის მეურნეობას, თქვათ, განვითარების და ეკონომიკური სარგებელი. დღეს არის განსხვავებული პოლიტიკა. არსებული მიდგომა საქართველოში როგორ ფიქრობთ, განავითარებს თორე სოფლის მეურნეობას? მოგესალმებით, მივესალმებით ტელემაყურებელს, საინტერესო თემაა და დაგეთანხმებით იმაში, რომ ჩვენი ხელისუფლების პირობებში უფრო განსხვავებული იყო მიდგომა და უფრო მეტი ინვესტიცია ხორციელდებოდა საქართველოში, დაგეთანხმებით ამაში. თემა თვითონ სასოფლო-სამეურნეო მიწის გასხვისების რეგულაცია კანონის მეშვეობით, რა თქმა უნდა, საჭიროა და ის საკონსტიტუციო ჩანაწერიც და რაც ახლა კანონპროექტი არის დამუშავებული და სულ მალე წარსდგება საპარლამენტო მოსმენაზე, რა თქმა უნდა, კარგია, მაგრამ ეს არ უნდა ითვალისწინებდეს მხოლოდ აკრძალვას, უნდა ითვალისწინებდეს რეგულაციებს. იქნა გამომდინარე, რომ აკრძალვა არ არის საშველი, ნებისმიერ შემთხვევაში, იგივე ის უცხოელი ფიზიკური პირი იქნება თუ ინვესტორი იქნება თუ იურიდიული პირი, კანონის გვერდისავლით უკვე ნებისმიერ შემთხვევაში კანონის დარღვევით შეძლებს სხვაზე გააფორმოს ის მიწა და მაინც ხელში ჩაიგდოს არაპირდაპირი წესით. ამიტომ, რა თქმა უნდა, ითვალისწინებდეს რეგულაციას, რომელიც შრომის უფლების მოპოვებას გულისხმობს, უნდა ითვალისწინებდეს დასაბუთებულ ინვესტიციას თუ რა ინვესტიციას განახორციელებს კონკრეტულ შემთხვევაში. და იმასაც ვეთანხმებით, რომ რა თქმა უნდა არ გვჭირდება ისეთი ინვესტორი, უცხოელი ინვესტორი, ეს კერძო პირი იქნება თუ ფიზიკური პირი, იურიდიული პირი, რომელიც მხოლოდ იმისთვის შეიძენს ქართულ მიწას, რომ ხვალე მერე ორმაგ ფასში გადაყიდოს. რა თქმა უნდა, ესეთ შემთხვევაში კანონი უნდა არეგულირებდეს ამ ყველაფერში. პრობლემა სოფლის მეურნეობის სექტორში ბევრად დიდია უფრო და
დღეს როგორც ხელისუფლება წარმოაჩენს, ეს არ არის მთავარი პრობლემა და ქალბატონმა ბრძანა და მე დავეთანხმები, რა თქმა უნდა, რომ ხელი უნდა შეუწყოს ხელისუფლებამ რომ მეტი მიწა დამუშავდეს, სამწუხაროდ დღეს ხელშეწყობა არის უფრო ნაკლები, რომ მიწის დამუშავება მოხდეს არსებულ სოფლის მეურნეობის სექტორში, ამიტომ ხარდაჭერაზეა საუბარი, რას გააკეთებს ხელისუფლება, იგივე იმისთვის, რომ ხვალ კონკრეტულმა ფიზიკურმა პირმა გლეხმა არ გადაწყვიტოს ის, რომ გაასხვისოს მიწა. დღეს ხშირ შემთხვევაში, რაც ბატონმა ოთარმა ბრძალა, ხშირ შემთხვევაში, მაგალითად მე სიღნაღის მაგალითზე ავიღებ, ძალიან ბევრი მიწა არის, კი ბატონო, გეთანხმებით გასხვისებული, მაგრამ ეს უმეტესი არის გასხვისებული კერძო სექტორის მხრიდან, იმ შემთხვევაში, როდესაც თვითონ მათ უჭირთ ამ კონკრეტული მიწის დამუშავება. ის პროგრამები, რომელიც უნდა მუშაობდეს, სოფლის მეურნეობის პროგრამები, გლეხის და სოფლის მეურნეობის ხელშეწყობაზე, რა თქმა უნდა, არის კონკრეტული პრობლემები დგას ამ მხრივ. მაგალითად, ვიტყვი დედოფლის წყაროში არსებობს ცენტრი, რომელიც უნდა ემსახურებოდეს სიღნაღი დედოფლის წყაროს, ეს არის ტექნიკა, რომელიც სოფლის მეურნეობის კონკრეტული პროგრამის მეშვეობით დაფინანსდა, მაგრამ დღეს ეს ცენტრი ემსახურება მხოლოდ მაგალითად ყოფილი გუბერნატორის და ამ შემთხვევაში სიღნაღი დედოფლის წყაროს დეპუტატის შიოლაშვილის ოჯახს ემსახურება, ღარიბაშვილის ოჯახს და აი ამ კონკრეტული ჩინოვნიკების ოჯახს, რომლებიც მხოლოდ სათავისოდ იყენებენ და ბოლოს როცა დრო დარჩება კონკრეტულ ტრაქტორს შეიძლება მაშინ მოიცალოს გლეხისთვის და დაამუშავოს გლეხის მიწა. ამიტომ ვფიქრობთ, რომ რეგულაცია უნდა არსებობდეს და არა აკრძალვის ხარჯზე. აკრძალვა ყოველთვის გამოიწვევს დამატებით კანონდარღვევას იგივე უცხოელი ინვესტორის მხრიდან. გასაგებია, ბატონო, რა აკრძალვა ყოველთვის გამოიწვევს კიდევ დამატებით პრობლემებს ამ მიმართულებით და აუცილებლად მინდა ქალბატონ ნინოს მოსაზრება კიდევ ერთხელ გავახმოვანო. კანონპროექტის მიხედვით განსაზღვრული არის, რომ შეიქმნას მიწის მართვის სააგენტო, მაშინ იმ პირობებში, როდესაც უკვე არსებობს ანალოგიური ფუნქციის მატარებელი ქონების მართვის სააგენტო. რა საჭირო არის ახალი სააგენტოს შექმნა? კი ბატონო. ერთი პატარა რემარკა თუ შეიძლება სანამ გადავალ, მე არც ირაკლი ღარიბაშვილს სჭირდება ჩემი ესე ვთქვათ ადვოკატობა და არც ირაკლი შიოლაშვილს, შიოლაშვილს სჭირდება ნამდვილად. ჩემი თხოვნა არის თუ შეიძლება რომ თემის ირგვლივ ვიმსჯელოთ, მესმის რომ შეიძლება ან არასათანადო ინფორმაცია გაქვთ, ან არასათანადო მომზადება, მაგრამ ჩვენ ამ თემაზე შესაკრებად სასაუბროდ შევიკრიბეთ. და ასევე ვისაუბროთ პრინციპულ საკითხებზე, იმიტომ რომ არის რამოდენიმე ტექნიკური ნიუანსი ზოგადად, რომელიც რა თქმა უნდა მუშა პროცესია, მაგრამ ამ შემთხვევაში ჩვენ ვიმსჯელოთ პრინციპულ განსხვავებებზე, თუ ვინმეს რაიმე ესე ვთქვათ ოპონირების ან სურვილი ან ესე ვთქვათ მოსაზრება აქვს პირიქით, ჩვენ ამიტომაც მოვედით ეთერში და საზოგადოებას აინტერესებს და ამიტომ ახლა რაღაცა კონტექსტიდან ამოვარდნილი საკითხები არ არის მე მგონი საინტერესო და არ არის სოლიდური როგორც მინიმუმ. მე მინდა დაუბრუნდე თემებს, რომელიც იპოთეკასთან დაკავშირებით იყო. ჩვენ აქ დავინახეთ ბევრი რისკი, სამწუხარო რეალობაა და ალბათ საზოგადოება, რომელიც დღეს ისმენს ამ გადაცემაში მიმდინარე საკითხებთან დაკავშირებით დისკურსს. ერთ-ერთი საკითხი გახლავთ სწორედ იპოთეკარებთან დაკავშირებული პრობლემა, რომელიც ქვეყანაში საკმაოდ მძიმე პრობლემაა, მინდა გითხრათ. და ჩვენ ძალიან ბევრი, ესე ვთქვათ, მე პრაქტიკულად არ მახსოვს ქუთაისის პარლამენტთან ჩავსულიყავი და აქცია არ ყოფილიყო თბილისის პარლამენტში პერიოდულად, იმიტომ რომ გაუბედურებული ადამიანები, რომელთაც არანაირი გადახდის უნარი არ აქვთ, რეალურად ჯოჯოხეთად ექცათ ცხოვრება. სწორედ იმიტომ, რომ თავის დროზე ყოველგვარი, ესე ვთქვათ, რისკების გაუთვალისწინებლად მათ აიღეს სასოწარკვეთიდან გამომდინარეიდან სხვა გამოსავალი არ ჰქონდათ, აიღეს კერძო კრედიტები, ანუ იპოთეკარებისგან, ჩადეს თავიანთი ქონება და დღეს დარჩნენ, ესე ვთქვათ, ქუჩაში. ჩვენ არა გვაქვს არანაირი მორალური უფლება, არა გვაქვს არავითარი უფლება აბსოლუტურად, როგორც მართველ გუნდს, რომ წავახალისოთ ეს მიმართულება. მით უმეტეს ჩვენ გვაქვს რამოდენიმე კონკრეტული არგუმენტაცია. ჩვენ ხედავთ რისკებს ამ თემასთან მიმართებაში. მე მესმის, რომ შეიძლება კონკრეტულად ნინოს შემთხვევაშიც მასაც ჰქონდეს ძალიან ესე ვთქვათ საინტერესო შემთხვევების შესახებ ინფორმაცია, როდესაც წარმატებული იყო ასეთი გარიგებები, მაგრამ მერწმუნეთ, რომ გაცილებით მეტია წარუმატებელი ისტორია კერძო ბანკებსაც აქვს ეგეთი კერძო იპოთეკარებთან მიმართებაში, თუმცა იქ ინსტრუმენტებია და ამ ინსტრუმენტებზეც მოგახსენებთ. ანუ თემა არის შემდეგი. როდესაც გაიცემა კრედიტი, ნებისმიერი სახის კრედიტი, მოგეხსენებათ პირველ რიგში მე მინდა ვთქვა, რომ არ მინდა ვისარგებლო ახლა იმ უპირატესი პოზიციით, რომელიც ჩვენს ხელისუფლებას აქვს სოფლის მეურნეობასთან მიმართებაში, ვინაიდან
ბუნებრივია რომ მთელი ინექციები და სწორი მიდგომები დარგის ესე ვთქვათ რეაბილიტაციასთან მიმართებაში განხორციელდება ჩვენი ხელისუფლების პირობებში და ამიტომ მე არ მახსენდება წინამორბედი ხელისუფლებები, სადაც ესე ვთქვათ ასეთი კომპლექსური მიდგომები ყოფილიყო. უბრალოდ ძიმე მდგომარეობაშია დარგი, ის ჯერ კიდევ გადის რეაბილიტაციის პერიოდს და მას დაჭირდება კიდევ რამოდენიმე წელი იმისთვის, რომ კრიტიკული მასა შეიქმნას და ეს გახდეს უკვე საგრძნობი მოქალაქეებისთვის მათ შორის. რასაც ჩვენ ხედავთ იგივე დაკრედიტების ნაწილში, შეღავათიანი აგროკრედიტი გახლავთ სუბსიდირებული სესხი, სადაც 1 ან 0% ხშირ შემთხვევაში გაიცემა და დამემოწმება პატივცემული რომ ნამდვილად ეს არის ძალიან კარგად აპრობირებული პრაქტიკა, ძალიან ბევრს მათ შორის ნინოსაც აქვს ნასარგებლები ასეთი შეღავათიანი პირობებით. მორატორიუმმა შექმნა პრობლემები, მე არ მეშინია ესე ვთქვათ ამის გაჟღერების და სწორედ ამიტომაც ვქონდა ჩვენ დღეს შეხვედრა მათ შორის ამ თემასთან დაკავშირებით, თუმცა მე მინდა გითხრათ რომ ეს იყო ესე ვთქვათ შემაჯამებელი შეხვედრა და არა საწყისი ეტაპი დიალოგისა, სადაც ჩვენ პრინციპში პოზიციები გაცვლილი ვქონდა და კიდევ ერთხელ ამბობ, მიუხედავად იმისა, რომ ერთ მხარეს ვზივართ, ამ შემთხვევაში მე ბანკების მხარეს ნამდვილად არ ვიჭერ, ჩემი ესე ვთქვათ ძირითადი სიმძიმის ცენტრი არის ფერმერი და აგრარულ სექტორში მაქსიმალური ფინანსური ხელმისაწვდომობა, რაც აუცილებელია ინსტრუმენტად, ესე ვთქვათ, გამოყენებული იქნას ბანკის სახით. ამ შემთხვევაში ჩვენ გვაქვს სუბსიდირებული კრედიტი, რაზე იაფადაც ფიზიკურად ვერ იქნება, ხა 0%-ზე იაფად, კერძო იპოთეკარი სესხს ვერავის ვერ მისცემს, ეს ყველას კარგად გვესმის. ასევე ჩვენ გვაქვს მოცემულობა, როდესაც რისკი იმ შემთხვევაში თუ ჩვენ ჩვენი მოქალაქეების ინტერესებს დავიცავთ და რა თქმა უნდა ჩვენი მოქალაქეების ინტერესები უნდა დავიცვათ და მე კიდევ ერთხელ მინდა ხაზგასმით ვთქვათ, რომ ჩვენთვის მნიშვნელოვანია, რომ საქართველოს მოქალაქე იყოს პრიორიტეტულ პოზიციაში. ის იყოს გაცილებით უფრო კარგ მდგომარეობაში, ვიდრე სხვა ქვეყნის მოქალაქე. ჩვენ ვართ სახელმწიფო, ეს ჩვენი პირდაპირი ვალია. შესაბამისად, ჩვენ რისკის წინაშე დავაყენებთ ნებისმიერ იპოთეკას, ვინაიდან მას არ ექნება მიწის თუ ესე ვთქვათ სასოფლო-სამეურნეო მიწის როგორც იმ კონკრეტულ შემთხვევაში უზრუნველყოფის შემდგომი საკუთრების და დასაკუთრების უფლება, რაც ნიშნავს იმას, რომ შეგნებული იპოთეკები გაფორმდება, გაპრობლემდება პრაქტიკული უმრავლესობა ამ იპოთეკებისა, გადავა დავაში და მინდა ყველას შევახსენო საკონსტიტუციო სასამართლოს პრეცედენტი, რომელმაც რეალურად თავდაყირა დააყენა სასოფლო-სამეურნეო მიწის რეგულაციები, რაც ერთ-ერთი ფაქტორი გახლავთ სწორედ ამ ინიცირებისა, ამ კანონის პროექტისა. და შემდეგ გამომდინარე იმ ჩვენთვის ძალიან კარგად ცნობილი და სამწუხარო ფაქტებისა, რაც საკონსტიტუციო სასამართლოს ნაწილში მივიღეთ ჩვენ, როდესაც გაამართლეს ესე ვთქვათ კონკრეტული უცხო ქვეყნის მოქალაქე, ჩვენ რა თქმა უნდა ამ შემთხვევაშიც რისკის წინაშე ვდგევართ და იმ შემთხვევაში თუ საკონსტიტუციო და ამის დიდი რისკებია ამ შემთხვევაში კერძო ესე ვთქვათ იპოთეკართან მიმართებაში ჩვენ რეალურად იმ ხელა რისკის წინაშე დავდგებით რომ პრაქტიკულად შემდეგ ამ სიტუაციის უკან შემოbrunება იქნება გამორიცხული. მით უმეტეს ჩვენ გვაქვს ალტერნატიული საშუალებები, არის საგრანტო პროგრამები, დანერგემომავალი, აწარმოების საქართველოში შეღავათიანი კრედიტი, სუბსიდირებული არსებობს, კი ბატონო, ოთარ, მე მაინტერესებს იგივე სააგენტოს დაუბრუნდეთ, სააგენტოს ნაწილს, უნდა შეიქმნას მიწის მართვის სააგენტო, არსებობს უკვე ქონების მართვის სააგენტო. რით იქნება ეს ორი სააგენტო ერთმანეთისგან განსხვავებული? არ რატომ არის საჭირო რომ ბიუჯეტიდან გამოიყოს კიდევ დამატებითი თანხა? პირველ რიგში შევხედოთ ამას როგორც ფუნქციას. ჩვენი რეკომენდაციაა რომ ამას ჰქონდეს სააგენტოს სახე. მე კიდევ ერთხელ ვამბობ, ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია მთავრობის დასკვნა საბოლოოდ კანონის პროექტთან დაკავშირებით. ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია საკომიტეტო მოსმენების პროცესში მიღებული რეკომენდაციების რჩევები და მათ შორის ბუნებრივია თქვენ ხედავთ ალბათ ასეთი კომუნიკაცია მე არ მახსოვს არც ერთი კანონის პროექტზე, გარდა კონსტიტუციისა. ჩვენ გვაქვს კომუნიკაცია. მნიშვნელოვანი არის შედეგი. ამიტომაც არის ამდენი კომუნიკაცია. კომუნიკაცია არის უმნიშვნელოვანესი. ჩვენ ვიღებთ აბსოლუტურად ყველას რეკომენდაციას. თქვენ მე ვერ დამისახელებთ ვერც რგოლს, რომელთანაც კომუნიკაცია არ გქონია, ვისთანაც ჩვენ შენიშვნები არ გაგვივლია და ბუნებრივია არ გვიმსჯელია გათვალისწინებელ თუ გასათვალისწინებელ მოცემულობებზე. ამიტომ ამ მიმართებაში მე ვფიქრობ, რომ საკმაოდ სწორად მივდივართ. სააგენტოსთან მიმართებაში ეს არის ჩვენი პოზიცია და გვაქვს არგუმენტაცია, უბრალოდ დროს სჭირდება ამის ახსნას. ესე იგი, პირველ რიგში არგუმენტაცია გახლავთ ის, რომ პრიორიტეტი უნდა იყოს სასოფლო-სამეურნეო მიწის ბალანსის წარმოება. სამწუხარო რეალობა გახლავთ, რომ ვერავინ დღეს საქართველოში ზუსტად ჩვენ ვერ გვეტყვის, რამდენი გვაქვს სასოფლო-სამეურნეო დანიშნულების მიწა. დაზუსტებულ ფართობს ვერ გვეტყვის აბსოლუტურად ვერავინ. ეს პირველი პრობლემა. მეორე, მათი ესე ვთქვათ, მდგომარეობის და ნაყოფიერების შესახებ ინფორმაცია და კარტოგრაფია და შესაბამისი ესე ვთქვათ, მონაცემები, მონაცემთა ბაზები რეალურად არ არსებობს. შემდეგ არის მათი ესე ვთქვათ, მიზნობრივი ათვისების თუ ზოგადად დამუშავების კოეფიციენტები, რამდენად ხდება, სად ხდება, როგორ ხდება, ამის შესახებაც პრაქტიკულად არ არსებობს ინფორმაცია. ეკონომიკის სამინისტროში არსებული სააგენტოსთვის პრიორიტეტი არის
მეტი შემოსავალი ბიუჯეტში, მეტი რეალიზაცია აქტივებისა და მეტი ბრუნვა ეკონომიკაში. მე არ გამოვრიცხავ, რა თქმა უნდა, შესაძლებელია ეს ერთ-ერთი ვარიანტი იყოს, ეს არის ფუნქცია, უბრალოდ სოფლის მეურნეობაში დღეს არსებობს ყველა ხელსაყრელი გარემო იმისთვის, რომ ეს კონფიგურაცია შედგეს სოფლის მეურნეობის სამინისტროში. ეხლა მოგახსენებთ რატომ. სოფლის მეურნეობის სამინისტროს აქვს რეგიონალური წარმომადგენლობები ყველა რაიონში. ყველგან არის საკონსულტაციო სააგენტოები, ყველგან არის ექსტენსიის ცენტრები, მათი მოვალეობა დღესაც არის, რომ იცოდნენ თუ რა ხდება მათ კონკრეტულ მუნიციპალიტეტში, ვინ რა საქმიანობს და რა ხდება სოფლის მეურნეობის დარგში. ამიტომ ამის ანგარიშგება დღეს ისედაც წარმოადგენს მათ ყოველდღიურ საქმიანობას. ანუ აქ რესურსის, დამატებითი რესურსის აუცილებლობაზე მინიმუმ საწყის ეტაპზე რა თქმა უნდა არ ვსაუბრობთ. სამინისტროშიც არსებობს ამის რესურსი. ანუ თუ ჩვენ ვამბობთ, რომ ფიზიკურად ახალი სააგენტო არ გვინდა და ამის საპირწონედ ვამბობთ, რომ არ გვინდა დამატებითი ხარჯები, ხარჯების ნაწილში მე აბსოლუტურად ვიზიარებ და არც აზრად არავის არ მოსვლია, რომ ჩვენ დამატებითი ასიგნებების მოთხოვნის რაიმე ესე ვთქვათ მიდგომა გქონდა. ჩვენ ვსაუბრობთ, რომ ოპტიმიზირებულად ჩვენ ნახეთ სამინისტროები შეირწყა, ანუ თუ არის სურვილი, თუ არის ნება, ყველაფერი არის შესაძლებელი. ამიტომ ფუნქციას ვინ შეასრულებს, ამას პრინციპული მნიშვნელობა მინდა გითხრათ, რომ არ აქვს, უბრალოდ ჩვენი დასაბუთებული რეკომენდაცია გახლავთ, რომ ყველაზე სწორი იქნებოდა სოფლის მეურნეობასთან არსებული უწყებათა შორისი კომისია, რომელიც ამ შემთხვევაში იქნებოდა ერთადერთი სწორი ორგანო, ვინაიდან მათ ექნებოდა ძირითადი მიმართულება სწორედ სასოფლო-სამეურნეო მიწის ბალანსი, კონტროლი და შესაბამისი გადაწყვეტილების მიღება. თუმცა საბოლოო გადაწყვეტილება როგორც ჩანს მიღებული ამ მიმართულებით არ არის თუ რა თქმა უნდა, იმიტომ ჩვენ საკომიტეტო მოსმენები არ დაგვიწყია და ბუნებრივია, რომ უკვე მთავრობასთან კონსულტაციის ასე ვთქვათ პროცესში ჩამოყალიბდებით საბოლოო კონფიგურაციას. დავამატებ თუ შეიძლება, თან ირონიით აღნიშნა ბატონმა ოთარმა და ერთ რამეს დავამატებ, ისეთი რამ დახატეთ, ეხლა ალბათ ტელემაყურებელი გისმენთ და კალიფორნიის შტატის სენატის სოფლის მეურნეობის კომიტეტის თავმჯდომარე გონი ხართ, რომ ჩახვალთ ნებისმიერ მუნიციპალიტეტში და იქ არის ხარდაჭერა და იქ არის ცენტრები გახსნილი და მოსახლეობას შეუძლია ყველაფერი გაიგოს. ეს არის რა თქმა უნდა ტყუილი, დღეს მართლა ჩადით ნებისმიერ მუნიციპალიტეტში, ნახეთ რა დღეშია ხალხის სოფლის მეურნეობის მიმართულებით თუნდაც. და თქვენ თქვით, რომ გვაქვს ესეთი მოცემულობა, რომ წინა ხელისუფლებისგან განსხვავებით დღეს უკეთესი მხარდაჭერაა, მე გეტყვით, რომ ნამდვილად გაქვთ ესეთი მოცემულობა, როდესაც დღეს შეგვიძლია შევიდეთ მელიორაციის ოფიციალურ გვერდზე, სახელმწიფო მელიორაციის კომპანიის ოფიციალურ გვერდზე, სადაც დასრულებულ პროექტებათა გაქვთ აღნიშნული გასარწყავიანების სისტემები, მაგალითად ხირსაში, ვაქირში, გურჯაანის მუნიციპალიტეტში, სადაც დღეს ერთი წვეთი წყალი არ წამოსულა იმ მილებში, რომელიც თქვენ დაამონტაჟეთ. შეგიძლიათ ჩაბრძანდეთ და ნახოთ. ამიტომ დღეს ნუ დახატავთ ესე, რომ სოფლის მეურნეობა ააშენეთ ნამდვილად. და რა თქმა უნდა, კიდე დავამატებ ერთ რამეს, ბანკებთან მიმართებაში ვიტყვი, რომ დღეს ბანკები ცალკე პრობლემაა დღეს მოსახლეობისთვის და საინტერესოა, რომ ხელისუფლებამაც აღნიშნა ეს, ნამდვილად დღეს ბანკებს დარწმუნებული ვარ, უფრო მეტი მიწას ფლობენ ბანკები მუნიციპალიტეტში, ვიდრე გლეხები გაერთიანებული ყველა ერთად. იმიტომ რომ ფაქტიურად მოსახლეობა არის დაღუპული, ის ჩადებული მიწები, რომელიც მათ გამოიტანეს სესხები კონკრეტული სოფლის მეურნეობის პროდუქტის მოსაყვანად, დღეს უკვე აღარ ეკუთვნით მათ და ეკუთვნის ბანკებს. გასაგებია, თუ გნებავთ უპასუხოთ, რა თქმა უნდა. მოგცემთ ამის საშუალებას, შემდეგ ალბათ კი, პირველში თქვენ მინდა გთხოვოთ, თუ შეიძლება მოგზაურებულად, რომ სტუმრებს კარგად აუხსნათ ხოლმე თემის შინაარსი, თუ რაზე იქნება დებატები და რაზე იქნება. ფაქტს არ უნდა გაეცეთ, თავარია, ფაქტს არ უნდა გაეცეთ, რა ხდება დღეს სოფლის მეურნეობაში. ღირსების საკითხი ხა ნამდვილად პოლემიკაში არ შევალ, იმიტომ რომ დღეს ჩვენ შევიკრიბეთ მიწის თემასთან დაკავშირებით და მე მინდა გთხოვოთ პატივცემულო, თუ დაგაინტერესებთ, შეგიძლიათ მობრძანდეთ საკომიტეტო მოსმენაზე დასვათ კითხვები, კომიტეტები დაახლოებული არ აქვს სოფლის მეურნეობას, მაგრამ აქამდე მე არ მინახიხართ არც ერთ კომიტეტზე, ამიტომ ეს ცხადყავს თქვენს ინტერესს სოფლის მეურნეობასთან მიმართებაში. დანარჩენი მოსახლეობის გადასაწყვეტია. კომიტეტებზე სიარული საქმეს არ აკეთებს. კომიტეტებზე როზე ხედავთ, მარტო ეგ არის. სოლიდურად ეგ არის ვისაუბროთ, თუ შეიძლება, ხო, მოდით. სოლიდურად გეტყვით. ხო, მაინც ჩვენ სხვა თემაზე ვსაუბრობ და ამაზე ნამდვილად ესე ვთქვათ შეგვიძლია. თავარი თემა არის დღეს როგორ უწყობთ სოფლის მეურნეობის მიმართულებით ხალხს ხელს თორე ხა. სხვა თემა ახლა როგორ აკრძალავთ და როგორ არ აკრძალავთ ეს მეორე საკითხია. თავარია დღეს როგორ უწყობთ ხელს. ამიტომ ეს დისკუსია არ არის საინტერესო. ეხლა მე არ შემოვალ ამაში, გულწრფელად გეუბნებით, იმიტომ რომ ეს მიმართულება, რომელშიც ესე ვთქვათ თქვენი ეს ძირითადი მიზანია, ჩემთვის ნამდვილად არ არის საინტერესო. თუ თქვენ გაინტერესებთ, მერწმუნეთ, რომ
მარტო ჩემი მინისტრობის დროს რაც გაკეთდა, მთელი თქვენი ესე ვთქვათ, ხელისუფლების პერიოდში ეგ არ მოხდარა და ამიტომ ეს არ არის ჩემთვის ნამდვილად საინტერესო და ბუნებრივია მე არ შემოყვებით ამ თემაზე დისკუსიაში. სხვა რაც შეეხება საბანკო ნაწილში, კიდევ ერთხელ ვამბობ, მე არ ვაპირებ და არ ვარ ბანკების მხარე ამ შემთხვევაში და ამიტომ ეს ბატონ გიორგის რეგულაციისაგან ბანკების ნაწილზე. ეს რამეს ვიტყვი რომ ბანკებთან დაკავშირებით ის რო ბანკებს აქვს თელი სოფლის მეურნეობის მიწები ჩადებული, ეს არის აბსოლუტურად ნონსენსი. არა, იქიდან გამომდინარე რომ პორტფელში ამ წუთში რომელიც არის 21 მილიარდიანი სოფლის მეურნეობის ხვედრით წელი 2.8%-ია. ეხლა რო აიღო ეს და გადაიყვანო ელემენტარულად მათემატიკაზე, გამოვა ძალიან ისედაც მცირე ციფრი. ამიტომ ეხლა იმაზე ლაპარაკი რომ 400 მილიონი, 450 მილიონიანი არის სოფლის მეურნეობაზე ცეცხლი გაცემული, მე ვამბობ რომ მცირეა მეთქი. ბუნებრივად ვერ ექნებათ ბანკებს რაღაც ძალიან დიდი მიწის ნაკვეთი ჩადება. მეორე, ბანკების როგორც ესეთი განმარტებას გავაკეთებ, როცა ხდება დასაკუთრება რამე ქონების არ აქვს მნიშვნელობა ეს იქნება მიწა თუ ეს იქნება შენობა ნაგებობები თუ მოძრავი ქონება, ყოველთვის არის ხოლმე პირობა დადებული საკუთრება, რას ნიშნავს რომ ბანკი გარკვეული ვადით ახდენს მის დასაკუთრებას და შემდეგ გახდეს მის რეალიზაციას. ასე რომ ბანკებს აქვს დასაკუთრებული ზეგის არ გავიგოთ რომ რაღაცა პლანტატორები გახდნენ ბანკები ახლა და მთელი მიწები ჩაიწერა. გასაგებია ბატონო გიორგი, ხავტან ნინოს მინდა ვკითხო, ფერმერებისთვის ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ფინანსურ რესურსს, ხომ? ანუ მთელი აი სექტორის განვითარება არის დამოკიდებული სწორედ ფინანსურ რესურსის ხელმისაწვდომობასთან. არსებული შეზღუდვები, ან რა ნაწილში შეიძლება, ან ხომ არ შეიძლება შეუშალოს ხელი ფინანსური რესურსის ხელმისაწვდომობას ფერმერების მხრიდან, რა თქმა უნდა. მეც თუ შემიძლია რომ ჩემი პოზიცია დავაფიქსირო, იმიტომ რომ მე ყველა ხელისუფლების დროს ვიყავი ფერმერი და ფერმერული მეურნეობა მქონდა და ვერ დაგეთანხმებით, იმიტომ რომ მართლა ხელისუფლების მე არა ვარ ნამდვილად მაქებარი, ვინც მიცნობს ზუსტად იცის ჩემი არა, ერთი წუთი თუ შეიძლება მე დავასრულებ. ნამდვილად არ გახლავართ მაქებარი, მაგრამ დაუნახავი უნდა იყო ადამიანი, რომ არ დაინახო ის თანადგომა, რაც რეალურად ფერმერულ მეურნეობებს გააჩნიათ. მე ვერ დამდებთ ბრალს რომ ვზივარ კომიტეტში მოსმენაზე, მე დავდივარ რეგიონებში, მე მაქვს შეხება, რა თქმა უნდა, პრობლემა ბევრი არის და მე მგონია რომ დღეს საღათ მოაზროვნე ადამიანი არ ამბობს იმას, რომ ქვეყანაში პრობლემა არ არსებობს და სოფლის მეურნეობის კუთხით არ არსებობს პრობლემა, მაშინ როდესაც 80%-იანი იმპორტია ქვეყანაში და როდესაც ქვეყანას აქვს იმის პოტენციალი, რომ აწარმოოს პროდუქცია. ქვეყანაში პროდუქცია სწორედ იმიტომ ვერ წარმოებს, რომ ხელმისაწვდომობა ფინანსურ რესურსებზე ძალიან მწირია, მიუხედავად იმისა, რომ ძალიან ბევრი პროექტია, მიუხედავად იმისა, რომ ევროკავშირის, ამერიკის შეერთებული შტატების, სხვადასხვა ქვეყნის დონორი ორგანიზაციების პროექტების წილი ძალიან დიდი არის და ძალიან ბევრი რამ კეთდება. მიუხედავად ამისა ძალიან სერიოზული გამოწვევა არის, იმიტომ რომ ბანკებისთვის მართლა რაც არ უნდა ვისაუბროთ იმაზე, რომ არის სუბსიდირებული ცესხები, არის ფენა და არის ის საზოგადოება ფერმერულ მეურნეობებში, რომლისთვისაც ხელმისაწვდომი არ არის ეს ფინანსური რესურსი, იქიდან გამომდინარე, რომ ბანკები, როგორც აქ იყო უკვე ნათქვამი, მაღალ რისკიან სფეროთ მიიჩნევენ სოფლის მეურნეობას, მათთვის მნიშვნელოვანია, რომ იპოთეკაში დაიტვირთოს თბილისში და დიდ ქალაქებში სახლები და ქონება და არა მიწის სავარგულები და არა ის ბიზნესი, რომელიც იმ ფერმერებს გააჩნიათ. სხვადასხვა პროექტის ფარგლებში ჩვენ ძალიან ხშირად გვაქვს ფერმერებთან კომუნიკაცია, მიკროსაფინანსო ინსტიტუტებიც თავის მხრივ სერიოზული გამოწვევა არის, იმიტომ რომ ის პროცენტულის განაკვეთი ძალიან მაღალია და სოფლის მეურნეობისთვის ამ მიმართულებით წარმოება აბსოლუტურად მიუღებელია. მე რასაც სერიოზულ გამოწვევად კიდევ მივიჩნევ, ეს გახლავთ დაზღვევის არარსებობა. ნაწილ მიმართულებაში დაზღვევა არსებობს, თუმცა არ არსებობს მოქნილი მექანიზმი დაზღვევის და როცა ქვეყანაში იარსებებს სწორი დაზღვევა, მე ვფიქრობ, რომ მაშინ ბანკისთვისაც უფრო ეს მიმზიდველი გახდება სოფლის მეურნეობა, თუმცა ვფიქრობ, რომ იგივე ხელისუფლებამ არ უნდა დაიშუროს არანაირი ესე ვთქვათ ძალისხმევა იმისკენ, რომ ფერმერულ მეურნეობებს, რომელსაც განვითარება ჭირდებათ, განსაკუთრებით სტარტაპებს. ეს ახალი ინიციატივა ვნახოთ, როგორ იმუშავებს სტარტაპების და დამწყები ბიზნესის ხელშეწყობა, როგორ ვნახოთ, როგორ აითვისებს ამას საზოგადოება და როგორ იმოქმედებს, თუმცა მე ვფიქრობ, რომ თუ ხელმისაწვდომობა არ იქნება, წარმოუდგენელია ჩვენ ვილაპარაკოთ სოფლის მეურნეობაზე, წარმოუდგენელია ვილაპარაკოთ განვითარებულ და თანამედროვე ტექნოლოგიასა დაფუძნებულ სოფლის მეურნეობას. ერთი წუთი დამჭა, ამიტომ უნდა მოვასწრო ბატონო ოთარ, თუ არის ეს რისკები გათვლილი და კიდევ ერთი შეკითხვა, რომელიც
გამომრჩა, რომ კიდევ ერთხელ მეკითხა, ხომ არ გავრცელდება საქართველოს მოქალაქეებზე სამომავლოდ უცხო ქვეყნის მოქალაქეების მსგავსი შეზღუდვები მიწის შესყიდვის დროს. თუ კი მათ დამუშავება არ პირველი საქართველოს მოქალაქეებთან დაკავშირებით გეტყვით, რომ ჩვენ რეაგირებას ვაპირებთ ზოგადად, მაგრამ არა სანქციების სახით, ეს იქნება ალბათ გარკვეული საშეხავათო პროგრამები და მათში მონაწილეობის უფლებები იმ ესე ვთქვათ საქართველოს მოქალაქეებისთვის, ვინც მიზანმიმართულად ესე ვთქვათ ეწევა სოფლის მეურნეობის საქმიანობას და მიზნობრივად ამუშავებს და შესაბამისად მათ ექნებათ გაცილებით უფრო პირობები, უფრო შეღავათიანი პირობები მთელი რიგი მიმართულებებით. ეს ცალკე ეტაპია და ბუნებრივია ჩვენ ამ მიმართულებითაც არ ვზივართ გულხოვ დაკრეფილი და ყველანაირი სტიმულს შევქმნით ქვეყანაში იმისთვის, რომ ადგილობრივმა ფერმერებმა უფრო მეტად მოინდომონ, მეტად განავითარონ. მათზე ხომ არ გავრცელდება სამომავლოდ გარკვეული სანქციებზე არ გვაქვს საუბარი, ნამდვილად არ გვაქვს, თუმცა ჩვენ გარკვეული ესე ვთქვათ მოსაზრებები ამ თემასთან დაკავშირებით გაგვაჩნია და გარკვეულ ესე ვთქვათ რეაგირებებს ვაპირებთ. ამ ეტაპზე ვფიქრობ, რომ გაცილებით უფრო მნიშვნელოვანია ახლა კანონის ორგანული ნაწილი, ესე ვთქვათ, ორგანული კანონის ძირითადი ნაწილი მივიღოთ და შემდეგ უკვე ვიმსჯელებთ, ვინაიდან ერთ-ერთი სწორედ ეს სააგენტო იქნება, რომელიც ამ მიმართულებით იმუშავებს და მას დაევალება, რომ განსაზღვროს შესაბამისი პირობები მიწის დაუმუშავებლობის შემთხვევაში, ვინაიდან ბუნებრივია მოგეხსენებათ ორგანულ კანონში ყველაფერს ჩვენ ვერ გავწერთ და ინსტრუქციების და სახელმძღვანელოების დონეზე ამას სჭირდება თამდევი, ესე ვთქვათ, საკანონმდებლო ბაზები. მე მინდა უბრალოდ პატარა, ესე ვთქვათ, რეზიუმე გავაკეთო. კიდევ ერთხელ მე შეგნებულად არ შევდივარ პოლემიკაში, არ შევდივარ მიუხედავად იმისა, რომ 25,000 წყალუზრუნველყოფილი ჰექტრიდან 130,000 ჰექტრამდე და ეს უკვე ცხადყოფს. ეხლა წყლის სეზონი არ არის და წყლის სეზონზე უნდა ნახოთ და ძალიან მნიშვნელოვანი რა არის ამ შემთხვევაში ნახეთ. წინა ხელისუფლების შემთხვევაში მე ყოველთვის ვერიდები ხოლმე წარსულზე საუბარს, იმიტომ რომ აბსოლუტურად უინტერესოა, მაგრამ უბრალოდ შედარებისთვის მოსახლეობამ უნდა იცოდეს თუ რა ხდებოდა. რომ იჯარით, როდესაც ადამიანს ჰქონდა გარკვეული სასოფლო-სამეურნეო ტერიტორია, არც კი ატყობინებდნენ, ისე ხდებოდა ამ ტერიტორიის ცალმხრივად, ესე ვთქვათ, იჯარის ხელშეკრულების გაუქმება და ხდებოდა მისი მიყიდვა უცხო ქვეყნის მოქალაქეებს. როდესაც ეს ამბავი, ესე ვთქვათ, საკმაოდ დისონანსური გახდა და ამას მოყვა ძალიან ცუდი პიარი და მოგეხსენებათ თქვენ ალბათ, ესე ვთქვათ, წინა ხელისუფლების შემთხვევაში ეხლავე პიარი რა დატვირთვის მატარებელი იყო, შემდეგ მოიფიქრეს და ყველა, ესე ვთქვათ, უცხო ქვეყნის მოქალაქე ფიზიკურ პირს, ესე ვთქვათ, მისცეს ინსტრუქციები, რომ დაერეგისტრირებინათ საქართველოში იურიდიული პირები და შემდეგ დაიწყეს ანალოგიური, ესე ვთქვათ, ფორმით ისევ იგივე პრაქტიკის გაგრძელება. ეს იყო რაც ხდებოდა და ეს არის ის მემკვიდრეობა, რომელიც ჩვენ გვერგო, რაც ძალიან დიდი პრობლემაა დღეს რეალურად. ხელისუფლებების შორის შედარებას რაც შეეხება პოლიტიკურ ნაწილს, ამაზე შეგვიძლია კიდევ ცალკე გადაცემა გავაკეთოთ. ძალიან დიდი მადლობა ყურადღებისთვის და იმისთვის, რომ ვიყავით ჩვენთან სტუდიაში სტუმრად. ასეთი იყო დღევანდელი აქტუალური თემა. მე ხვალამდე გემშვიდობებით, დროებით.